მუნიციპალიტეტში ქალაქის ინფრასტრუქტურის განახლებისა და საგზაო ქსელის მოწესრიგების პროცესი გრძელდება. Ამ ეტაპზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს ბიბილაშვილის ქუჩაზე. საგზაო ინფრასტრუქტურის პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია გზის ზედაპირზე ასფალტის საფარის მოწყობა და სანიაღვრე სისტემის მოწესრიგება. როგორც მუნიციპალიტეტის მერი ვახტანგ ღამბაშიძე ამბობს, განახლებული საგზაო ინფრასტრუქტურა მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს ადგილობრივი მოსახლეობის კომფორტს და გაზრდის ტრანსპორტის გადაადგილების უსაფრთხოებას. აღნიშნული პროექტი რეგიონული განვითარების ფონდის ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. მისი ბიუჯეტი 462.720 ლარს შეადგენს. საფრანგეთის მუნიციპალიტეტის მერია აქტიურად ააგრძელებს ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას. ამჯერად ჩვენ ვიმყოფებით ბიბილაშვილის ქუჩაზე, სადაც მიმდინარეობს ასფალტის საფარის აფრეზვა, რის შემდეგაც მოხდება ახალი ასფალტის გადაგება, ასევე ამ ქუჩაზე მოხდება სანიაღვრე სისტემის მოწყობა, ვინაიდან მოსახლეობამ შეძლოს კომფორტულად გადაადგილება. მუნიციპალიტეტი მომავალშიც გააგრძელებს აღნიშნული პროექტების განხორციელებას. პროექტი დაფინანსებულია რეგიონული განვითარების ფონდის მიერ. უკვე მეორე სეზონი დაიწყო და უკვე 2 წელია ვიღებთ სტუმრებს. ველოტაბაკინი გთავაზობ 5 კოტეჯს, რომელიც აღჭურვილი არის სამზარეულოთი, საძინებლით და ასევე სველი წერტილი. ასევე კოტეჯში შეიძლება რომ განთავსდეს 2 ან 3 ადამიანი. ჩვენ გარემოს აუჩვენებს აუზი, რომელიც სარგებლობაც ერთგვარად შეუძლიათ მოსულ სტუმრებს. ჩვენს ვიზიტორებს შეუძლიათ რომ ჩვენთან მიირთონ უგემრიელესი საუზმე. ველოტაბაკინის გარემო ასევე მოგებული არის თქვენი 4 ხე უსაფარელი მეგობრებისთვის. ველოტაბაკინში მომსახურების ახალი სერვისი არის მარანი, რომელსაც შეუძლია რომ 10-დან 20 ადამიანამდე მიიღოს სტუმრები. და არ დაგავიწყოთ რომ ველოტაბაკინში ასევე არის სპორტული სივრცეები. ახლა კი გეტყვით თუ რატომ უნდა გაიაროთ 6 კილომეტრი ქალაქიდან რომ ჩვენ სივრცეში მოხვიდეთ. გიყვართ მშვიდი გარემო, სუფთა ჰაერი, აუზთან განტვირთვა და ლამაზი ხედები, მაშინ გელოდებით ველოტაბაკინში. ზესტაფონის ფეროშინადობთა ქარხანა დაარსების დღიდან საქვეყნო გამოწვევების წინა ხაზზე იდგა. თუმცა ყველაზე მძიმე გამოცდა მის ისტორიაში მეორე მსოფლიო ომმა მოიტანა. 1941 წელს ომის დაწყებისთანავე ფეროს 100-ზე მეტი თანამშრომელი პირდაპირ ფრონტის ხაზზე გაემგზავრა. ქარხანა უდიდესი გამოწვევების წინაშე დადგა. პარალიზებული სარკინიგზო მიმოსვლა, შეფერხებული ნედლეული, ტექნიკის დეფიციტი და რაც მთავარია, მუშახელის ნაკლებობა. საჭირო გახდა ახალი კადრების ელვისებური სისწრაფით მომზადება და პროცესების სრული გადაწყობა. ფერო არ გაჩერებულა. მან მეორე ეკონომიკური და ტექნოლოგიური ფრონტი გახსნა. სწორედ ამ კრიტიკულ პერიოდში მეცნიერ რაფიელ აგლაძის ხელმძღვანელობით დაინერგა უნიკალური ტექნოლოგია, მაღალი სისუფთავის მეტალური მანგანუმის მიღების მეთოდი. ის უმაღლესი ხარისხის პროდუქცია სპეციალური სამხედრო დანიშნულების ფოლადის წარმოებისათვის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი აღმოჩნდა. ურთულეს პირობებში ქარხნის სპეციალისტებმა წარმოუდგენელი შეძლეს. 1942 წლისათვის საწარმოს უკვე ათვისებული ჰქონდა ფეროშინადნობების 17 სხვადასხვა მარკის გამოშვება და დამატებითი ფრონტისათვის საჭირო პროდუქციის დამზადება. ფერო იქცა მებრძოლ ორგანიზმად, რომელიც სხვა მეტალურგიულ საწარმოებს უმნიშვნელოვანესი მასალით ამარაგებდა. მართალია, მძიმე პირობების მიუხედავად, ზესტაფონის ფეროშინადნობთა ქარხანამ შეძლო წარმოების შენარჩუნება და განვითარება. თუმცა ამ პერიოდს დიდი ადამიანური დანაკარგიც ახლდა. ქარხნის 255 თანამშრომელი ომიდან აღარ დაბრუნებულა. მათი სახელები კი დღემდე რჩება ზესტაფონის ფეროშინადნობთა ქარხნის ისტორიის მნიშვნელოვან ნაწილად.
საქართველოს ავიაბაზარზე ჩინეთის ერთ-ერთმა წამყვანმა ავიაკომპანია China Eastern Airlines-მა ისტორიაში პირველად თბილისსა და შანხაის შორის პირდაპირი რეგულარული რეისი შეასრულა. ჩვენ გასული პერიოდის განმავლობაში ძალიან აქტიური მოლაპარაკებები ჰქონდა ჩინურ მხარესთან იმისთვის, რომ დღევანდელი დღე შემდგარიყო. ახალი ავიამიმართულება საქართველოსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას შორის სტრატეგიული პარტნიორობის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გამოხატულება და სამოქალაქო ავიაციის სექტორში თანამშრომლობის ახალი ეტაპის დასაწყისია. პირველი რეისი 96%-იანი დატვირთვით შესრულდა, რაც ადასტურებს, რომ ორ ქვეყანას შორის პირდაპირ ავიამიმოსვლაზე მაღალი მოთხოვნა არსებობს. ამასთან პირდაპირი რეისის შემთხვევაში მგზავრები შანხაი-თბილისის მიმართულებით მგზავრობისას დაახლოებით 3-5 საათით ნაკლებ დროს დახარჯავენ ტრანსფერულ მგზავრობასთან შედარებით. განსაკუთრებით სასიხარულოა ის, რომ ჩვენ ვნახეთ, რომ პირველი ფრენა ჩამოვიდა ტურისტებით სავსე. ეს იყო რეისი, რომელზეც ფაქტობრივად არ იყო ჰარიელი ადგილი დარჩენილი. პირდაპირი ავიამიმოსვლის დაწყება თბილისსა და შანხაის შორის გაცილებით მეტია, ვიდრე ახალი საჰაერო მარშრუტის დამატება. ეს არის საქართველოსა და ჩინეთს შორის სტრატეგიული პარტნიორობის მნიშვნელოვანი ნაბიჯი და ქმნის სრულიად ახალ შესაძლებლობებს ტურიზმის განვითარებისთვის. საქართველოს მოქალაქეებისთვის ეს ნიშნავს მსოფლიოს ერთ-ერთ უმსხვილეს ეკონომიკურ და ფინანსურ ცენტრთან პირდაპირ კავშირს, რაც მნიშვნელოვნად უწყობს ხელს როგორც ტურისტულ, ისე საქმიან მოგზაურობას. პირდაპირი ავიამიმოსვლა ქმნის იმ საფუძველს, რომელიც ქვეყნებს შორის კულტურული და ეკონომიკური კავშირების კიდევ უფრო გაძლიერებას შეუწყობს ხელს. ჩვენთვის პირდაპირ ფრენებს აქვს განსაკუთრებული მნიშვნელობა, ეს პირდაპირ ეხმარება ჩვენი ქვეყნის ტურიზმის სექტორის, ჩვენი ქვეყნის ზოგადად ეკონომიკის, ტრანსპორტის სექტორის გაძლიერებას და ამ მიმართულებით ჩვენ ვაგრძელებთ ძალიან აქტიურ მუშაობას. 2026 წლის პირველ ნახევარში საქართველოსა და ჩინეთს შორის პირდაპირი ავიარეისებით თითქმის 50,000-მა მგზავრმა ისარგებლა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 25%-იანი ზრდაა. გაძლიერებული საჰაერო დაკავშირებადობა მნიშვნელოვან გავლენას ახდენს ტურიზმზეც, რომელსაც ჩვენი ეკონომიკის განვითარებაში მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს. ტურიზმიდან მიღებული შემოსავლები მუდმივად იზრდება და გასული წელიც ნათელი მაგალითია ამის, რომ ჩვენმა ქვეყანამ რეკორდული მოცულობის შემოსავალი მიიღო ტურიზმის სექტორიდან 4,7 მილიარდი დოლარის სახით. 2026 წლის პირველ კვარტალში ჩინეთიდან საქართველოში 20,000-ზე მეტი ვიზიტორი შემოვიდა, რაც გასული წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 59%-იანი ზრდაა. აღსანიშნავია ისიც, რომ შანხაი სამხრეთ-აღმოსავლეთ აზიის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საავიაციო ჰაბია, რაც იმას ნიშნავს, რომ საქართველო მისი მეშვეობით რეგიონის სხვა ქვეყნებსაც დაუკავშირდება. ჩინეთის ბაზარი წარმოადგენს მაღალი ღირებულების ტურისტულ სეგმენტს, რომლის წარმომადგენლებიც სულ უფრო მეტად ეძებენ ავთენტურ, გამოცდილებაზე დაფუძნებულ მოგზაურობას, მაღალი ხარისხის მომსახურებას, კულტურას, ღვინოს, გასტრონომიასა და ბუნებას. საქართველოს ტურისტული პროდუქტი სრულად პასუხობს ამ მოთხოვნებს. ჩვენი ქვეყნის უნიკალური კულტურული მემკვიდრეობა, 8000 წლიანი ღვინის ისტორია, 4-ვე სეზონის ტურისტული შესაძლებლობები, უსაფრთხო გარემო და სტუმართმოყვარეობა ქმნის ძლიერ კონკურენტულ უპირატესობას. ჩინეთი მსოფლიოს ერთ-ერთი ყველაზე სწრაფად მზარდი გამყვანი ტურისტული ბაზარია და საქართველოსთვის ერთ-ერთ სტრატეგიულ მიმართულებას წარმოადგენს. ამ პოზიტიურ ტენდენციას ხელს უწყობს საქართველოსა და ჩინეთს შორის მოქმედი უვიზო რეჟიმი, საქართველოს აქტიური მარკეტინგული კამპანია ჩინეთის ბაზარზე და ITB China 2026-ზე ჩვენი ქვეყნის ოფიციალური პარტნიორის სტატუსით მონაწილეობა. ერთი მხრივ ძალიან აქტიურად მუშაობთ, გვაქვს ძალიან აქტიური მარკეტინგული კამპანიები იმისთვის, რომ ჩინეთში გაიზარდოს საქართველოს ცნობადობა, რომ მეტ ჩინელ მოგზაურს მოუნდეს ჩვენ ქვეყანაში მოგზაურობა და მეორე მხრივ ჩვენ წარმატებით დავასრულეთ მიმდინარე მოლაპარაკებები და ახლა უკვე პირდაპირი ფრენების არსებობით ჩვენ შევძლებთ უფრო მეტი ტურისტის შემოყვანას ჩინეთიდან საქართველოში. პირდაპირი ფრენების დაწყება არის კიდევ ერთი დემონსტრირება იმისა, რამდენად მაღალ დონეზეა საქართველოსა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას შორის პოლიტიკური და ეკონომიკური კავშირები. ეს გადაწყვეტილება გააძლიერებს ხალხთა შორის ურთიერთობებს, ეკონომიკურ კავშირებს, თანამშრომლობას ტურიზმისა და ავიაციის სექტორებში. ასე ხელს შეუწყობს დამატებითი შემოსავლების გენერირებას. ჩვენ უახლოეს მომავალში ვიხილავთ კიდევ უფრო მეტ საერთო წარმატებას, რომელიც უფრო მეტად გაზრდის ქვეყნებს შორის ეკონომიკურ კავშირებს და მეტ სტიმულს მისცემს ჩინეთიდან ტურისტული ვიზიტების ზრდას.